მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის გამომწერებო, ტაროს არხის სტუმრებო. დღეს მინდა შემოგთავაზოთ ოშო ძენ ტაროს გაშლა ასე თემაზე. როგორ ხედავს ოშო ძენ ტარო ღვთიური ძალების თანადგომას თქვენს მიმართ? მოდით ნახოთ აბა როგორ ხედავს ოშო ძენ ტარო აი ამას, აი ამ სიტუაციას, აი ამ პროცესს. Როგორ გიწევთ თანადგომას დახმარებას ღვთიური ძალები? ნახოთ აბა. ტარო გაიშლება ორ ვარიანტად. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩეთ აი ასეთი საჯარო გაშლები, პირდაპირი ჩართვები, პროგნოზები, ინფორმაციები. თქვენ ამ ინფორმაციებით იქნებით შეიარაღებული, ანუ გაფრთხილებული. ესე იგი, თქვენ წინაშია ოშო ძენ ტარო. Da, საუბრობთ ასეთ თემაზე. Როგორ ხედავს ტარო ღვთიური ძალების თანადგომას, დახმარებას თქვენს მიმართ? Როგორ ხედავს? Პირველი ვარიანტი. Პირველი ვარიანტი. Პირველი ვარიანტისთვის. ენერგიები, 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 გადასარევი, უნივერსალური ენერგიების გარემოცვაში ხართ ჩემო კარგო. Მოდით ავიღოთ პირველი არკანი, ეს არის მთავარი არკანი და ჩანს აქ სიმამაცე. თქვენ ხართ გამბედავი ადამიანი. Და აი ამ არკანიდან ჩანს, რომ ალბათ ბავშვობა თუ რაღაცა წარსული ჰქონდათ ძალიან ისეთი ჩაკეტილი. თქვენ გინდოდათ განთავისუფლება აი ამ წარსულისაგან, მაგრამ არადა არ გამოდიოდა. მაგრამ ეხლა, როცა თქვენ შანსი გეძლევათ და როცა გრძნობთ სამყაროს თანადგომას, არაყოვნებთ და სარგებლობთ აი ამ სიკეთით. Sargeblobt da giqvart tken ukve tskhovreba sitsotskhle ai am etapze ukve ai ase moyazrebit ai aseti khart tken tken gamosuli ai am sibn im sibnelidan im datrgunulobidan romelis tken kondat tsarsulshi ეხლა ეს ისეთი სპეციფიკური ინფორმაცია რომ ყველაზე არ რეზონირდება თქვენ თვითონ მიხვდებით ვიზედაც საუბრობ თქვენ რომელსაც წყურიათ სიყვარული, სიცოცხლე, აქ უფრო განვითარებულია მატერიალური კეთილდღეობა და თქვენ ეს გამოგდით ძალიან კარგად. Არ არის გამორიცხული, რომ ემოციები რომანტიკულ ურთიერთობაშიც გაგიმართლოთ. ვნახოთ აბა შევხედოთ რა ინფორმაცია აქვს ამ მხრივ ოშო ძენ ტაროს რომანტიკულ ურთიერთობასთან დაკავშირებით. აბა ვნახოთ. Romantiul ურთიერთობასთან დაკავშირებით. Ამ შემთხვევაშიც არაყოვნებს სამყარო და თქვენს მიმართ გადმოდის მადლი. Მადლი, სიუხვე, ბედნიერება. Მე მგონი ხედავთ როგორი არკანია. ბედნიერების მომცველი ყოველ მხრივ. Energetica, energoinformațiuli veli, ragața sau gazul tavebuli. Și el iubă, itcoas rom, ai ist, arsulist, ivilma, ai îngansat telebma, gazul taves, ședles, gazul taveba, tkveni biovelis, armul donese, tkven ehla, gagut, da gadihat imperiot, imetaps, roca, roca adamians edzleva, ai schutis madli, rogur saciucari. Როგორც საჩუქარი, მაგრამ ეხლა არ მინდა მე რომ თქვენ ხიბლში ჩავარდეთ. Აქ ჩანს თქვენი თავდავიწყებული, რომ იყვენ აი გრძნობთ აი ამ მოზღავებას, აი ამ ღვთის მადლს, რომ გიმართლებთ იმაშიც, ამაშიც ყველანაირად გიმართლებთ და თქვენ რომ იყვენ ჭკუაზე არ ხართ, თქვენ ჭკუაზე, ასე ვთქვათ, ხიბლში, ხიბლში ჩავარდნის საშიშროება. ხიბლში ჩავარდნის. Ai nahet sruli bednierebistvis gakliat erti puzzle. Da vnakhot aba es puzzle, nu ekha tken titon ukve mikhvdebit sruli bednierebistvis, ra aris es is sruli bednieereba. Romeli mimartulebit unda mokhdes es puzzlis shevseba. Romeli mimartulebit aba vnakhot shevkhedot.
რა ინფორმაცია აქვს ამ ხრივ ოშო ცენტაროს? Აქ ჩანს მთავარი არკანი სიჩუმე. Თქვენ ძალიან გიჭირთ რაღაც წარსულიდან გამოსვლა. Რაღაც დრო და დრო მიუხედავად იმისა, რომ აი ეს ღვთის მადლი, რომელმაც შემოიტანა თქვენ ცხოვრებაში სინათლე და ბედნიერება. Დრო და დრო წაგიღებთ ხოლმე ფიქრი, წარსულში, წარსულის ფიქრი წაგიღებთ ხოლმე. Და აი ამ ფიქრებიდან უნდა განთავისუფლდეთ. Მთავარი არკანები ამოვიდა ძირითადად და ძირითადად ამახვილებს ყურადღება ოშოძენ, ყურადღებას ოშოძენ ტარო თქვენს ძირითად ამ ცხოვრებისეულ მომენტებზე. Აბა ვნახოთ შემდეგ რა ხდება. Როგორ ხედავს, აი მაგათად რაღაცა პერიოდი დავასახელოთ, როგორ ხედავს უახლოვეს 6 თვეს ამ ადამიანისთვის, პირველი ვარიანტისთვის. თქვენი შესაძლებლობები. Კიდევ და კიდევ გეუბნებით თქვენი ხიბურში ჩავარდნა ჩანს, თქვენი შესაძლებლობები ჩანს, რომ თქვენ ჩანხართ უკვე გათამამებული და რომ უკვე იცით რა საკუთარ თავს აძლევთ უფლებას, რომ ბევრი ბევრი გააკეთოთ, ბევრ რამეს მოეპოტინოთ და ბევრ რამეზე თქვათ კი. Ამბიცია გიზრდებათ, გესმით? Ამბიცია, ამბიციური ხდებით, რომ ის თუ იმან თუ შეძლო, მე რატომ ვერა, მე შევძლებ ამას, გესმით? Მაგრამ აქ კიდევ გაფრთხილებთ, ნუ და გავიწყდებათ თქვენი წარსული, თქვენი ტკივილიანი წარსული, რომლისგანაც უკვე გამოსული ხართ, მაგრამ მე იმას კი არ გეუბნებით, რომ თლიანად დაივიწყოთ. Არა, ნუ და გავიწყდებათ აი ეს წარსული, როგორც მწარე გაკვეთილი, რომ თქვენ ისევ არ დაუშვათ შეცდომა, ან ანალოგიურ სიტუაციაში ისევ არ მოხვდეთ. Აქ ჩანს სიტუაცია, რომ აი თქვენ გარ აი როიტყვენ მარტო ხიბლში ხართ, ისე მაღლა და ისეთი დიდი სისრაფით მიფრინავთ და მიდიხართ მაღლა მაღლა წარმატებულ გზაზე, ღმერთმა სულ წარმატებულ გზაზე გატაროთ, მაგრამ აქ საშიშროებაც არის შემოკარგო, წყალქვეშა დინებებია, მაღლა მაღლა როფრენთ, ასე ალეგორიულად ვამობ უფრო სწორად. თქვენ არ უნდა დაგავიწყდეთ უკან დასაბრუნებელი გზა, რო გაქვთ, გესმით? უკან დასაბრუნებელი გზა და ტკივნეული არ უნდა იყოს ეს უკან დასაბრუნებელი გზა. თქვენ უნდა შეინარჩუნოთ ის ენერგია და სამოძრაო სივრცე. Როცა ძალიან წინ მიდიხართ და სამყაროს ხელს გიწყობთ ამაში, არ უნდა დაგავიწყდეთ, რომ შეიძლება ეს ერთგვარი გამოცდა იყოს თქვენთვის, შეიძლება ეს ერთგვარი გაკვეთილი იყოს თქვენთვის, გესმით? Შემდეგ წლის ბოლოს როგორ ხედავს პირველი ვარიანტისთვის, წლის ბოლოს. Ну, როგორც ხედავ, მთელი წელი იქნება ფრიად კარგი პირველი ვარიანტისთვის. Ფრიად კარგი. Ეს იქნება ერთგვარი ყვავილობა. Შეიძლება არ იყოს გამორიცხული აქ, არ არის გამორიცხული, რომ იყოს გამრავლება და ოჯახება, შვილის ყოლა და შვილების ყოლა. Ხო, რაღაც წარმატება ფინანსურად, წარმატება კარიერულად და ჯანმრთელობის მხრივ. Მოკლედ პირველი ვარიანტისთვის აი ესეთი ძალიან საინტერესო ჩანს ეს პირველი ვარიანტის ინფორმაცია. Და მოდით ნახოთ, ძალიან ისე მოკლედ მინდა აი ეს რაღაც ძალიან ესეთი სპონტანური აი ესეთი ბედნიერება და ესეთი წარმატება ცოტა არ იყოს, მაფიქრებს, აბა რას მოუტანს ამ პირველ ვარიანტელებს, რას მოუტანს? Რას მოუტანს პირველ ვარიანტელებს? Ай აქ ჩანს, რომ თქვენ არ გავიწყდებათ წარსულიც და ძალიან ჭკვიანურად იქცევით. Არ გავიწყდებათ წარსული და თქვენი ერთგვარი სულიერი სიმწიფე ჩანს, სულიერი სიმწიფე. Და ეს არის დამოკიდებული თქვენს გამოცდილებებზე. წლის ბოლო. Კარგით, აქ გავჩერდეთ, აქ გავჩერდეთ. ხო, მოვლენებს აღარ გადავახტები წინ. Ეს პირველი ვარიანტისთვის იყო შეიძლება ითქვას მომავალი წელი. Гаиш გამო ამოვიდა მთლიანად მომავალი წლის ინფორმაცია პირველი ვარიანტისთვის. მეორე ვარიანტი. მეორე ვარიანტი და საუბრობთ ჩვენ ასეთ თემაზე. Როგორ ხედავს ოშოცენტარო ღთიური ძალების თანადგომას თქვენს მიმართ? ოშოცენტარო ამ ხრივ ძალიან კარგი ინფორმაციას, ძალიან საინტერესო ინფორმაციას იძლევა, იმიტომ რომ ეს არის ეზოთერული კარტი. ეზოთერული
მნიშვნელობით და ინფორმაციით დატვირთული დასკა და აი ასეთ საკითხებზე შესანიშნავ ინფორმაციას შესანიშნავად გვაძლევს ინფორმაციას ძირეულ ინფორმაციას. მეორე ვარიანტი ნახოთ აბა შეგახსენებთ კიდევ, ესე იგი, როგორ ხედავს ოშოძენ და ღვთიური ძალების თანადგომას თქვენს მიმართ. მეორე ვარიანტი. Meure variant istvis. Meure variant istvis ak chans piradi urtiertobis tema amovida. Konkretulat piradi urtiertoba. Urtiertoba romelis moiazreba chota negativuri energiebit. Ragas trialebs am tkvens urtiertobashi negativuri upro energiebi. Sadats didi siqvarulia chemokargebo arda gavitsqdet ro ik zalyan bevria moshurni adamiani, visats shurs tkveni am bednierebis da didi siqvarulis. Amtom unda gauptkhildet am tkvens urtiertobas. Ნახოთ ამ ურთიერთობის თქვენი პარტნიორის ჩაფიქრებული პიროვნების ერთგულება ნახოთ. თქვენი პარტნიორის ერთგულება. Მოდით ნახოთ ეს წარსულია თუ უნდა მოხდეს. რამდენად ჩანს ეს უახლოეს პერიოდში ებო ნახოთ. უახლოეს პერიოდში. Რაღაცა ჩქარობს თქვენს ურთიერთობაში. Ragațebis gargleva, rogorc argis, asevet sudis, esarist transformația hteba, tkvens urtiertobashi, urtiert gacnoba, conflicturi, da zeugjerici, trar, conflicti ganut sudi kiarari. Shegvarebuleb shoris conflictis dros, upro kargat hteba gacnoba adami, ori adamianis. Ba tzarmoidginet. Sus siguarulshi ro igos adamiani, mashin mis meore mkharis rogor gaigebs, vtkat ai sulis sighrmeshi rogoria. Medals aqs ori mkhari, kho? Erti mkhari romelsats vkhedavt, magram meore mkharis kho unda vitsodet rogoria. Ai eseti urtiertoba chans akats. Konflikti, romelis daganakhebt am pirovnebis meore mkhares. Da es zalyan iseti intensiuri ikneba, rogorc Carburbala, ისე შემოიჭრება თქვენ ცხოვრებაში. Და მოდით ვნახოთ რამდენად იმოქმედებს აი ეს თქვენს ურთიერთობაზე. Ჩაფიქრებულ პიროვნებასთან. Მინდა გითხრათ, რომ ეს ურთიერთობა, რომელიც ნელა მიმდინარეობს, მაგრამ რაღაცნაირად გადის დრო, დაბრკოლებებით, კონფლიქტებით, ფიქრებით, სურვილით და ინტერესით, თუ როგორ განვითარდება ეს ურთიერთობა. Ბევრი რამე თქვენთვის ნათელია ამ ურთიერთობაში და ბევრი რამე კიდევ არიცით. Მოდით ნახოთ მისი გრძნობები თქვენს მიმართ, მისი გრძნობები თქვენს მიმართ. Ის ამ ურთიერთობაში მშვენივრად ძალიან ბედნიერად გრძნობს თავს, ლაღად გრძნობს თავს, გარანტირებული აქვს თქვენი გრძნობები. გარანტირებული აქვს თქვენი გრძნობები. Magram tkveni emotsiebit rom chans ra gavaketot. Rogor gavalamazo ekhla es informatsiame. Rogor gavalamazo. Zalyan ebghaujebit tkven am urtiertobas arginda tkheliden gashoba. Ashkarat arginda tkheliden gashoba da dakargva am urtiertobis. Da modit nakhot aba shemdegi. Shemdegi arkani. Gindat rom rogor gats es urtiertoba gadavides akhal etapze, iset etapze romelits თქვენ გინდათ ნახოთ აბა აკეთებთ შედარებებს და რატომ მათ არა აკეთებთ შედარებებს რომ სხვებს ხედავთ რომ სხვები უფრო ბედნიერები არიან და თქვენ კი რაღაცნაირად ძალიან დორეთ მიდის თქვენი ურთიერთობა არც იგით არც აქეთ მოდით ნახოთ დავსვათ ასეთი შეკითხვა და საერთოდ ეს ურთიერთობა ისეთ რა არის ეს ურთიერთობა რაღაც ჩანს აქ მეორე ვარიანტისთვის არის ეს მეორე ვარიანტისთვის და თქვენ თვითონვე მიხვდებით ახლა ვიზედაც ვსაუბრობ ეს არ არის ისეთი ინფორმაცია რომ ყველაზე რეზონირდეს თქვენი ნაბიჯი ძალიან მიამიტი ძალიან სუფთასულის ადამიანის ნაბიჯი რომელიც არის მიმდობი მიმდობი ადამიანი რომელიც ენდობა თავის რჩეულს და ნახოთ აბა სადამდე მიიყვანთ თქვენ ეს ნაბიჯი
სადამდე მიიღონთ ეს ნაბიჯი? ეს არის რაღაცა იცით როგორი სიტუაცია, რომ ღვთისმადლი მოდის თქვენამდე, მაგრამ აი თქვენთან უკვე რაღაც იჭედება, რაღაც ვეღარ ვრცელდება თქვენთან მიმართებაში, იმიტომ რომ თქვენ უშლით ხელს რაღაცა ფსიქოსომატური ფიქრებით და აზრებით და ემოციებით. Მოდით ნახოთ, თქვენი დამოკიდებულება ამ ურთიერთობის მიმართ. Თქვენი დამოკიდებულება ამ ურთიერთობის მიმართ უკვე იმდენად ხართ გადაღლილი თქვენ ამ ურთიერთობისგან, რომ მზად ხართ, აი ყველაფერს მიიღებთ, ყველაფერზე მიმღებლობა, ყველაფრისთვის მზად ხართ, ოღონდაც დამთავრდეს ან იგით, ან აქერთ, უკვე დაღლილი ხართ თქვენ ამ ურთიერთობით და ჩანს კიდევ მესამე არკანი, რომ თქვენ უკვე ჩანს უკვე თქვენი გამონათება, თქვენი გონების განათება, რომ გინდათ რაღაცა სიახლე თქვენ ცხოვრებაში და რომ აღარ გინდათ აი ესეთ ჩაკეტილობაში ყოფნა, ასე ვთქვათ, ჩაკეტილი ურთიერთობა, რომ პერსპექტივა არ ჩანს. ნახოთ აბა თქვენი პერსპექტივა, პირადად თქვენი პერსპექტივა მაინტერესებს, უკვე აქ არ მოიაზრება თქვენ ორის პერსპექტივა კი არა და მარტო თქვენი პერსპექტივა. Თქვენ დაბნეული ხართ, როი თქვენ აი ახლა ისეთი ეტაპი გაქვთ, რომ თქვენ ხართ დაბნეული და თქვენ ერთმანეთზე უფრო მიამით და სულელურ ნაბიჯებს დგამთ. Da, იცით რა არის ყველაზე ცუდი? Ის არის, რომ თავგადასავლების არ გეშინიათ, არა, არც უნდა შეგეშინეთ ცხოვრება, ეს არის ზუსტად, რომ თავგადასავლების არის ცხოვრება, მაგრამ თავგადასავალსაც გააჩნია და თავგადასავალსაც ხო ესია რა. Ერთმანეთზე მიყოლებით ესეთი მცდარი ნაბიჯები და იცით რა არის, რას გეუნებათ თქვენ უშოცენტარო, რომ დადექით სამყაროსთან ახლოს, დადექით სამყაროსთან ახლოს და დაუგდეთ ყური თქვენს შემოქმედებით უნარებს, მენტალურ განვითარებას, სულს და სამყარომ რაც ჩადო თქვენში, მოდით აი ამ უნარებს მიაქციეთ ყურადღება, რამდენადაც თქვენთვის ამ ეტაპზე აუცილებელია ამ უნარების განვითარება. რაც შეეხება თქვენს დამოკიდებულებას ამ პიროვნებასთან, აქ ჩანს მესამე პიროვნება და თქვენ ხედავთ და გრძნობთ ამ მესამე პიროვნების არსებობას, რაც უშლის თქვენი ოცნების განვითარებას. Და მოდით ნახოთ ახლა მომავალი წელი ზოგადად როგორ ხედავს ოშოძინტარო თქვენს მომავალ წელს. Თქვენი მომავალი წელი, ეს არის ენერგიები, მიზანდასახულობა და რაღაცეთი ტოტალურობა. თქვენ გინდათ იყოთ ისე, როგორც გინდათ, მაგრამ არ იყურებით წინ, შეიძლება აი ამ ენერგიების მსხვერპლი გახდეთ. გესმით, ჩვენ ვსაუბრობთ ენერგიებზე და აქ არის უფრო ძირითადად, აი ძალიან ცოტა ამოვიდა წყლის ენერგიები. Წყლის ენერგიები, ეს არის მენტალური სფეროს ფიქრები, გაანალიზება და ნახოთ აქ რა ხდება. ესე იგი, როგორი ენერგეტიკა ტრიალებს აქ? ხო, წყლის არკანები ბევრია და ეს არის დაკავშირებული ემოციებთან. მინდა გითხრათ, რომ თქვენ ხართ განვითარებადი სული და სწორედ აი ეს ინფორმაცია მიუთითებს თქვენს სულიერ განვითარებაზე. განსაცდელი, რომელიც სამყაროდან მოდის თქვენთან და ეს ძირითადად ეხება რომანტიკულ ურთიერთობას, ეს არის განსაცდელი, რომელიც არის გაკვეთილი თქვენთვის, რომ სხვა დროს უფრო ჭკვიანურად მოიქცეთ, უფრო სწორი ნაბიჯები გადადგათ. განსაცდელი და თქვენი ფიქრები. განსაცდელი და თქვენი ფიქრები. ფიზიკურ სხეულზე დაოსტატება. Ანუ თქვენ სწავლობთ ფიზიკური სხეულის მართვას გონებით, რომ გონებამ უნდა მართოს ჩვენი ფიზიკური სხეული, ჩვენი ვნებები, ჩვენი სურვილები. გონება რისთვის აქვს ადამიანს, ხო? რისთვის, რომ ჩვენ განვსაჯოთ, გავუჭრიტოთ ჩვენი ყოველი ნაბიჯი, საით მივდივართ, რა ნაბიჯებს ვგავთ, რა მოაქვს ამ თითოეულ ნაბიჯს ჩვენთვის და ასე შემდეგ. აი მეორე ვარიანტი იყო ტიპიური,
ესე იგი სულიერი განვითარების ინფორმაცია, ადამიანი, რომელიც სულიერი განვითარების გზაზე დგას. Პირველი ვარიანტისგან განსხვავებით. Და ამაში ძალიან კარგად და ძალიან ინტენსიურად გეხმარებათ სამყარო თავისი შესაბამისი ენერგიებით. Როცა არის საჭირო გიგზავნით ინტენსიურ წითელ ენერგიებს, როცა არის საჭირო გიგზავნით წყლის ენერგიებს, ემოციებს, ფიქრს და ასე შემდეგ. Ასეთნაირად შემოკარგებო თქვენ წინაშე იყო ოშო ცენტარო. გაიშალა ოშო ცენტარო. Da, მოგაწოდათ ინფორმაცია ორ ვარიანტად და ჩვენ ვისაუბრეთ ასეთ თემაზე. Როგორ ხედავს ოშო ცენტარო ღვთიური ძალების თანადგომას, დახმარებას თქვენს მიმართ? Აი ასეთი, ასეთ თემაზე ვისაუბრეთ. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება და ლაიქეთ ვიდეო. Ყოველ თქვენს დალაიქებას აქვს უდიდესი მნიშვნელობა. Როგორც თქვენთვის, ასევე ჩემთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Ეს არის ენერგეტიკული გაცვლა, გამოცვლა ტაროსა და შემკითხველ შორის, ანუ თქვენ შორის. Თქვენ მიიღეთ ინფორმაცია და თქვენგან ვხედულობთ დალაიქებას, მოწონებას და ასე შემდეგ. Მინდა გისურვოთ შემოკარგებო ბედნიერება, ჯანმრთელობა და რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის, ვიდეოს ქვემოთ არის ინფორმაცია. Გადახედეთ ამ ინფორმაციას, იქ არის მითითებული ის აპლიკაციები, სადაც მოხდება ვიდეოს არით ჩართვა და ტაროს გაშლა თქვენთვის პერსონალურად. Da, agrete telefonis numeric, romulcetat, ce gizlet, romulcetat, ce gizlet, ce gizlet, da, mirico, da, micau, șurtet. Asetim om sa hureba aris pasiani, da, aiam informația, skaigiot, piradat, ce mcan, roce, da, micau, șurtet. Aset naira, ce mcargebo, ceni trevandeli saubari, ceni trevandeli sajaro gașla, video gașla, aros video, video gașla, mi vita da sa srulam de. Minda gisurot jamtveloba, bedinireba, ghtis, parveloba, konotet. Momaval shekhvedra.